გამარჯობა. რახან ამ ვიდეოს უყურებთ, ესე იგი ცუგობარმა თქვენამდე მოაღწია და ეს უკვე კარგია. რა არის ცუგობარი? ცუგობარი არის ჩემი ახალი YouTube არხი შინაურ ცხოველებზე, რომელიც მაუწყებლობას ოქტომბრის დასაწყისიდანვე შეუდგება. ახლა ვინ ვარ მე? მე ვარ ნიკა ჩალათაშვილი, სპორტის და განსაკუთრებით რაგბის გულშემატკივარი, ასე თუ ისე უნდა მიცნობდეს, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ვიყავი სარაგბო ჟურნალისტი და კომენტატორი. გაასწორა სიკვდილი ცირეკიძემ და გაასწორა ისე რომ გადაასწრო მსაჯმა, რაშია საქმე? ხო, აი ეგა ვარ. გარდა მაგისა, მქონდა ჩემი YouTube არხი, ოვალური სტუდია, რომელიც ასევე რაგბის თემატიკაზე მუშაობდა, თუმცა ბოლო დროს ჩემი საჭიროება ამ სფეროში ვეღარ დავინახე და გადავწყვიტე, რომ ჩემი ძალა და დრო მიმემართა მეორე დიდი გატაცებისკენ, რასაც შინაური ცხოველები ქვია. ამიტომაც გავაკეთე არხი ცუგობარი. საიდან იწყება ყველაფერი? აი აქედან. აქ მე და სუხარიკა ვართ წლების წინ. მე მარჯვნივ ვარ. როდესაც ეს ფოტო გადავიღე და შევხედე, იმ წუთშივე მივხვდი, რომ ეს არის ჩემი და სუხარიკას მეგობრობის, ან უფრო ცუგობრობის სიმბოლო, შინაარსი. და როდესაც არხის შექმნაზე მიდგა საქმე, სხვა ვარიანტი არც განმიხილია, იმ წუთშივე ამომიტივტივდა ეს ფოტო, რომ ეს უნდა იყოს ჩემი არხის ლოგოც, სავიზიტო ბარათიც და რა ვიცი, გარე სახეც. მაგრამ ერთია ფიქრი, მეორეა საქმე. მე არ მეხერხება არც ხატვა, არც დიზაინი, არც გრაფიკა და არც მსგავსი მომიჯნავე სფეროები. ამიტომ შევაწუხე მეგობრები, ხელოვნური ინტელექტი, ბუნებრივი ინტელექტი. მოკლედ ყველანაირი ჩემს გარშემო ამ საქმის ასე თუ ისე მცოდნე, ყველა შევაწუხე, უამრავი ვერსია განვიხილეთ, ზოგი აბსოლუტურად ფანტასმაგორიული იყო. მოკლედ დროებით იქნება ეს ვერსია, რომელიც ხელოვნურმა ინტელექტმა შემომთავაზა, როგორც კი რაღაცა უკეთესს მოვიფიქრებ, იმ წუთშივე ჩავანაცვლებ. საიდან დავიწყებ? სიმართლე გითხრათ, ეს გრძელი ლაი-ლაი და პოდკასტები ცოტა მომბეზრდა, ამიტომ მოკლე ფორმატი შევარჩიე. რუბრიკას ქვია ცუგობარის რჩევები, რომლის ფარგლებშიც მე შევხვდები დარგის სპეციალისტებს, ეს იქნება კინოლოგი, ვეტერინარი თუ სხვა ვინმე, და ერთ კონკრეტულ თემას, რომელიც ჩვენთვის, ცხოველების პატრონებისთვის მნიშვნელოვანი და საჭირბოროტოა, გავივლით ბოლომდე. თემებს შევარჩევ სამი ძირითადი მიმართულებიდან. ეს იქნება ცხოველის მოვლა-პატრონობა, აღზრდა-გაწვრთნა და მკურნალობა. აი ამ სამ მიმართულებას აქვს უამრავი ქვეთემა, რომელსაც მე სპეციალისტებთან ერთად ბოლომდე გავივლი, რაც შეიძლება ამომწურავად პასუხებს მივიღებ და გაგიზიარებთ თქვენ. და ბოლოს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. ის რომ საწყის ეტაპზევე გვერდით მიდგას კომპანია Nutrimax-ი და მისი პრემიუმ ხარისხის ბრენდი კომპეტენტო, ჩემს ძალას და მოტივაციას აორმაგებს. ჩემთვის ეს არის ერთგვარი სასიამოვნო პასუხისმგებლობა, რომ ეს არხი კარგი გამოვიდეს. თქვენი ჩართულობით ის კიდევ უკეთესი გამოვა. ამიტომ გთხოვთ და მოგიწოდებთ, რომ გამოიწეროთ ეს არხი, გაუზიაროთ მეგობრებს და რაც მთავარია, მიიღოთ მონაწილეობა პროცესში. ჩაერთოთ თქვენი კომენტარებით, თქვენი სურვილებით, თქვენი შეკითხვებით იმისთვის, რომ უფრო ამომწურავი ინფორმაცია მოვიპოვოთ სპეციალისტებისგან და უკეთ მოვახერხოთ ჩვენს საყვარელ მეგობრებზე ზრუნვა. მოკლედ, ვიცუგობროთ რა.